ივანიშვილის და ქართული სახელმწიფოს რუსეთის მიერ მიტაცების სპეცოპერაციაში ჩართული სხვა პირების სანქციების და საერთაშორისო იზოლაციის საკითხი გადაწყვეტილია. შეერთებულმა შტატებმა მოამზადა და უწყებებს შორის შეათანხმა პაკეტი, რომელიც რუსეთის წინააღმდეგ დაწესებული სანქციების გვერდის ავლის, მის სადაზვერო სამსახურთან თანამშრომლობისა და დემოკრატიის ძირის გამოცხრის გამო ივანიშვილის და მასთან დაკავშირებული პირების მიმართ მკაცრ ზომებს ითვალისწინებს. ამერიკის ხმას აღნიშნულ ინფორმაციას ამერიკის მთავრობის მაღალი თანამდებობის ორი პირი და ადმინისტრაციასთან დაახლოებული კიდევ ორი წყარო უდასტურებს. სანქციების პაკეტზე მუშაობას ამერიკის ხაზინის და სახელმწიფო დეპარტამენტები წარმართავენ. ჩვენ გვაქვს ინფორმაცია, რომ მან ბიძინა ივანიშვილმა გადადგა ნაბიჯები, რათა განევითარებინა ურთიერთობები რუს ოლიგარქებთან, გადადგა ნაბიჯები, რათა რუსეთისთვის მიეცა საქართველოს ბაზარზე უკეთესი წვდომა, ფაქტობრივად მან გარკვეული ქმედებები რუსეთის სადაზვერო სამსახურის მითითებით გაატარა. ამბობს ამერიკის მთავრობის მაღალი თანამდებობის პირი. მოკლედ რომ ვთქვათ, შეერთებული შტატების მთავრობა ოცნების საპატიო თავმჯდომარეს უპატიებელ დანაშაულში საქართველოს და მისი სტრატეგიული მოკავშირეების საერთო ინტერესების წინააღმდეგ მტერთან კოორდინაციით მოქმედებაში ადანაშაულებს. შეგახსენებთ, კვირის დასაწყისში შტატებმა ივანიშვილის რეპრესიული მანქანის საყრდენი ფიგურები დაასანქცირა. პარალელურად ჩვენმა არხმა სანდო წყაროზე დაყრდნობით გავრცელა ინფორმაცია არჩევნების შემდეგ ევროკავშირის მხრიდან საქართველოს მოქალაქეებისათვის უვიზო მიმოსვლის შეჩერების გადაწყვეტილების მოსამზადებელი პროცედურის დასრულების შესახებ. ევროკავშირის წევრი ქვეყნების საგარეო საქმეთა სამინისტროების კონსულტაციების ეტაპი დამთავრებულია, რაც იმას ნიშნავს, რომ სამართლიანი არჩევნების პრინციპების დარღვევის, დემოკრატიული უკუსვლისა და რეპრესიების ტალღის გაგრძელების შემთხვევაში ევროკავშირის საგარეო პოლიტიკის კომისრის გაფრთხილება იძულებითი საპასუხო ნაბიჯების შესახებ ამოქმედდება. შედეგად ივანიშვილისა და ოცნების მიერ საქართველოს ევროკავშირის წევრობის უკვე შეჩერებული პროცესი კიდევ უფრო უკანა წერტილისკენ გადაინაცვლებს და საკონსულოებთან რიგების ეპოქაში დაგვაბრუნებს. ჩვენი ინფორმაციით, ევროკავშირი მაქსიმალურად ცდილობს, რომ ამ გადაწყვეტილების რეალიზება არ დასჭირდეს. მეტიც, წევრი ქვეყნების აბსოლუტური უმრავლესობა ივანიშვილის ანტიდასავლური რიტორიკის, კობახიძის მხრიდან ევროპის მთავრობებზე, მათ ელჩებზე თავდასხმებისა და ავტორიტარული რეჟიმებისათვის დამახასიათებელი კანონების თუ ქმედებების გამო თბილისელი მაღალჩინოსნებისა და რეპრესიული აპარატის წარმომადგენლების მიმართ პერსონალური სანქციების გამოყენებისკენ იხრება. თუმცა ასეთ გადაწყვეტილებებს სრული კონსენსუსი ჭირდება, რასაც უნგრეთის პოზიცია აფერხებს. რჩება რეაგირების ისეთი მექანიზმი, როგორიცაა ვიზა ლიბერალიზაციის დროებითი შეჩერება. მას წევრი ქვეყნების უბრალო უმრავლესობის თანხმობაც ყოფნის. ამ ხაზით კი შეთანხმება ვიმეორებ უკვე მიღწეულია. ეს შეთანხმება მით უფრო დასაბუთებული გახდება, თუ კი არჩევნების შედეგით ქვეყანა რუსული გავლენის ავტორიტარულ ბანაკში ჩაარჯობს დროშას. პარალელურად, დროების ხელთარსებული ინფორმაციით, პრემიერ-მინისტრ კობახიძესთან შეერთებული შტატების ელჩის დაბარების და ვაშინგტონისადმი ღიად გაჟღერებული მუქარის შემდეგ, ამერიკელების მხრიდან პირადად ივანიშვილმა მიიღო გზავნილი, რომ შეერთებული შტატები კობახიძესთან და მის ადმინისტრაციასთან კომუნიკაციას წყვეტს. ასევე ჩვენს ხელთარსებული ინფორმაციით, სანქციების შემდეგი ტალღის მოლოდინში ივანიშვილს გადაწყვეტილი აქვს მთავრობას ვაშინგტონიდან საქართველოს ელჩი ზალკალიანი გამოაწვევინოს. ანტიდასალური კონფრონტაციის და ფაქტობრივი ცივი ომის პირობებში არცერთი ასეთი ნაბიჯი არამარტო პოლიტიკურ წონასწორობა დაკარგული საქართველოს ხელისუფლების მხრიდან მოულოდნელი არ იქნება. ივანიშვილი საკუთარ თავს, მის გარემოცვას და რაც მთავარია, ქვეყანას და მის ხალხს სრული იზოლაციისკენ მიაქანებს. იგივე კობახიძე მომავალ კვირას საქართველოს წარმოადგენს გაეროს ყოველწლიურ გენერალურ ასამბლეაზე, სადაც სახელმწიფოები მათთვის ყველაზე მნიშვნელოვან გზავნილებს აჟღერებენ. თქვენი არ ვიცი და მე პირადად მზარავს იმის წარმოდგენა, რომ საქართველოს პრემიერ-მინისტრი გაეროს ტრიბუნიდან მისი პატრონის მიერ გორსატუ რუსთავში საკუთარი ქვეყნის მიმართ წაყენებულ ბრალდებებს გაიმეორებს.
იმასაც ინასარ ხედავ რამდენად კმაყოფილი სახით მოუსმენენ მას რუსეთის, ვენესუელას, ნიკარაგუას, სირიის დელეგაციები. ის ქვეყნები, რომლებიც შეერთებული შტატების უზარმაზარი ძალისხმევის შედეგად მოქმედი არაღიარების პოლიტიკის გამო დღემდე უკიდურეს უმცირესობაში რჩებიან. Კიდევ ერთი მნიშვნელოვანი დეტალი. Ჩვენს ხელთ არსებული ინფორმაციით, პრემიერ-მინისტრის გამოსვლის ტექსტში განიხილება საქართველოს მხრიდან ეგრეთ წოდებული თავდაუსხმელობის აქტის შეთანხმებაზე ხელმოწერისთვის თბილისის მზაობის გამოხატვა. შეგახსენებთ, ეს სწორედ ის მოთხოვნაა, რომელსაც ჟენევაში მოლაპარაკებებზე რუსეთის ფედერაციისა და ორივე სეპარატისტული რეჟიმის წარმომადგენლები დაჟინებით ითხოვენ. საქმე რაშია. ეს ვალდებულება საქართველოს ცალმხრივად წლებია აღებული აქვს, მათ შორის გაეროს და ევროპარლამენტის ტრიბუნებიდანაც. მაგრამ რუსეთი მონდომებით ცდილობს მსგავსი შეთანხმების სუბიექტებად სეპარატისტული აფხაზეთისა და სამხრეთ ოსეთის მთავრობები აქციოს, რისი დაშვებაც არაფრით შეიძლება, რადგან ასეთ შემთხვევაში თბილისი თავად შექმნის პრეცედენტს კონფლიქტის მხარეებად და საერთაშორისო სამართლის სუბიექტებად არა რუსეთის, არამედ სოხუმისა და ცხინვალის აღიარებისა. ერთადერთი რამაც ეს გადაწყვეტილება შეიძლება შეაფერხოს, მოახლოვებული არჩევნები და ხალხის მოსალოდნელი რეაქცია. დააკვირდით, რას აკეთებს ივანიშვილი ამ საარჩევნო კამპანიის განმავლობაში, რომლის საარჩევნო ელექტორალურ ლოგიკასაც ვერავინ პოულობს. ის დაჟინებით იმეორებს რუსული კონსტრუქციის შემადგენელ რამდენიმე მნიშვნელოვან თეზას. ომი სააკაშვილმა, ანუ საქართველომ, დაიწყო დასავლეთის საქეზებით, ცეცხლის ალში გავხვიეთ მშვიდობიანი ოსური სოფლები, უნდა შედგეს ნიურნბერგის პროცესი, გასამართლდნენ ომის დამნაშავეები და ბოდიში მოუხადოთ სეპარატისტებს. ყველაფერი თავის მასშტაბურ მოღალატეობრივ სურათში ჩაჯდება, თუ ძირითად აქცენტს ქვეყნის შიდა პოლიტიკური პროცესების და მიმდინარე არჩევნების პრიზმაში კი არ შევხედავთ, არამედ პუტინის ცივილიზებულ სამყაროსთან კონფრონტაციის სტრატეგიულ კონტექსში. ამდენად გორსა და რუსთავში წარმოთქმული ფრაზები მანამდე წლების განმავლობაში არც თუ ბუნდოვნად ამ ღალატისთვის ნიადაგის შემზადება, შეიძლება საქართველოს სახელით სწორედ გაეროში ივანიშვილის მარიონეტის მიერ გაკეთებული განცხადებები დაგვირგვინდეს. არჩევნებამდე ერთი თვით ადრე ვითარება ასეთია. ივანიშვილი დგამს ღიან აბიჯებს ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის საპირისპიროდ. ახალ ფაზაში გადაყავს დასავლეთის წინააღმდე გაჩაღებული ცივი ომი. შეერთებული შტატები და ევროკავშირი იწყებს რუსეთის დაზვერვასთან მოთანამშრომლე მთავრობის აქტიურ იზოლაციას და სანქცირებას. გვაქვს მეოთხეჯერ ხელისუფლებაში დარჩენისთვის რუსული მეთოდებით მებრძოლი პარტიის სანქცირებულების ოცეული. რუსეთის საგარეო დაზვერვასთან თანამშრომლობაში მხილებული სანქცირებული ლიდერით სათავეში. კიდევ უფრო რომ გაგიმარტივოთ, ივანიშვილის ხელისუფლებაში დარჩენის შემთხვევაში გვეყოლება დასავლეთისგან სანქცირებული კეთროვანი სახელისუფლებო ვერტიკალი და მათთან მხოლოდ შავი სქემებით მოთანამშრომლე ბიზნეს ჯგუფები, რადგან ღია კავშირებით ისინი საერთაშორისო ფინანსური სისტემისგან მოკვეთილები აღმოჩნდებიან. რაც ჩამოთვალე მხოლოდ ფაქტებია და არა მოწოდება რაიმე არჩევანისკენ. კვლავ გავიმეორებ, არჩევანი საერთოდ აღარ გვაქვს. მათ შორის ივანიშვილისადმი ლოიალურ ელიტებსაც. მათ მხოლოდ ცუცა და უარეს შორის არჩევანი უწევთ. ბიძინასთან ერთად გაკეთროვანდნენ, თუ მისი მოცილებით თავი გადაირჩინონ. დანარჩენებისთვის ოცნების ხელისუფლებაში დარჩენა ნიშნავს ქვეყნის დანაწევრების ლეგიტიმაციას, მსხვერპლის აგრესორად გამოცხადებას, საქართველოს ისტორიის გადაწერას, სრულ საერთაშორისო პოლიტიკურ და ფინანსურ იზოლაციას, მეტ სიღარიბეს და ემიგრაციას და თაობებისთვის ევროპული პერსპექტივის დასამარებას. დასავლეთმა თავისუფალი დემოკრატიული საქართველოს მხარდაჭერის საქმის მისი ნაწილის ინტენსიური აღსრულება დაიწყო. ჯერი ჩვენსია, ანუ საქართველოს ხალხზე.